No peace I find. Ემიგრაცია იყოს ძლიერი, ჩვენ უნდა ვიზუროთ მომავალ თაობაზე. რომ მოგეხსენება თუ რა რთულია მომავალი თაობის შეუნარჩუნო ენა, საცხოვრებლობა, რელიგია, ეს ძალიან რთულია. ეს უნდა იყოს ამაში ჩვენ დებ ძალიან ბევრ ძალებს, ფინანსებს, დროს. ალბათ იმიტომაც იყო ჩვენ იმ თავარი მიზანი რომ შეგვექმნა ქართული სკოლა დაგვიაცებია. თუ რაღაც ორი კვირის უკან ჩვენ დავაარსეთ ქართული სახლი, რომელსაც აყავს რამოდენიმე დამფუძნებელი. და ამ ქართული სახლის თავარი პროექტი არის ქართული სკოლის გახსნა ქალაქ ნიუ-იორკში. ძალიან ემოციური დღეა, ეკლესიის გახსნის დღეს. შემიძლია გითხრათ, რომ უდიდესი ნაწილი მრევლისა უბრალოდ პირადა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და პირველია ჩვენთვის ეს. დაუზუსტებელი ინფორმაციით 50-დან 100,000-მდე ქართველი ცხოვრობს ნიუ-იორკის მიმდებარე შტატებში და ეს არის ერთადერთი ტაძარი, რომელიც დღეს იხსნება. გარდა ამისა, აქ იგეგმება ესე ვთქვათ, ქართული ცენტრის აშენება, მომავალში იგეგმება დროებითი თავშესაფარი აშენება მეორე სართულზე, სადაც გაჭირებაში მყოფი ქართველები, უმუშევარი ქართველები დროებით იცხოვრებენ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა პირადად ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ეკლესიის შექმნაში. ეს არის ერთი წლის მძიმე შრომა თითოეული ჩვენთაგანის და დღეს ყველა სიხარულით, მაღალ ემოციებით ხვდებით ამ შვენიერ წელს, რაც შეიძლება ქართულმა ადამიანმა ნახოს თავისი ბინა, თავისი სახლი. თვითონ ლაშა ისეთი სულის ჩამდგმელია და ისე შემოვა, უცებ და ისეთ იდეას გეტყვის, რომ ფიქრობ, ვაი მე ეს კაცი რამდენი ხანი ფიქრობდა აი ამაზე, რომ ეს გაეკეთები. და ეს არის ჩვენთვის, არ ვიცი, აი როგორი საჩუქარი, იცი რომ აი ადამიანს რომ უფალმა რომ აი რაღაც ბევრი სიცოცხლის წლები გაჩუქოს, აი ეს გაჩუქა ლაშა. ამერიკა, ამერიკა, God shed his grace on thee and crown thy good with brotherhood from sea to shining sea. შეიძლება საქართველოს მომავალი ბედი დამოკიდებული იყოს მის ძლიერ ემიგრაციაზე. თუ ჩვენ უნდა ემიგრაცია მაიღოს ეს პასუხისგებლობა, ვიყოთ საქართველოს თავისუფლების ძლიერის გარანტია საზღვარგარეთ. ძალა ერთობაშია და ამ მიზნით ცხოვრობს ეს ადამიანი, როგორც მე აღმოვაჩინე გაცნობის შემდეგ. მისი დახმარება და თანადგომა ნიშნავს იმას, რომ ერთად ყოფნით შეიძლება უფრო დიდი და დიდი მასშტაბური საქმეები შეძლონ ქართველობამ და აი ამაში დებს ის ადამიანი ძალიან დიდ გვაწვს ძალას და ენერგიას, როგორც ფინანსურს, ასევე პრაქტიკულად თვითონას თანადგომას უწევს ამ ყველაფერს. რა უნდა, არაფერს არ შვება მარტო ადამიანი და მარტო პირადი კეთილდღეობა. აქ არის არჩევანი, რომელსაც აკეთებ ადამიანის ცხოვრებაში. აი დღესდღეობით რა შეიძლება გააკეთოს დარბაიძე ლაშა მარტო არაფერი ამ ქვეყანაზე. მაგრამ რაც შევძელი მე გამეკეთებინა, გამიერთენები და ჩემ გარშემო ადამიანები, ვინც არიან ისეთივე განწყობის, როგორიც მე ვარ. მე წარმოვადგენ საქართველოს საპატიო კონსულს ნიუ-ჯერსის შტატში. ალბათ ეს არის შემი გარკვეული პირადი ამბიციაც. რომ ჩვენი ემიგრაცია მიუახლოთ მაინც იმ დონეს, როგორიც არის დღეს სომხური ან ებრაული ემიგრაცია ამერიკაში. ბატონი ვაშას საქმიანობა თბილისის ბავშვთა პირისული ცენტრისთვის არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ჩვენ ვემსახურებით ისეთ კონტინგენტს, რომელსაც მაქსიმალურად ჭირდება მხარდაჭერა და საზოგადოებაში ადაპტაცია. ბატონმა ლაშამ ბავშვებისათვის იზრუნა იმ მიუსაფარი ბავშვებისათვის, რომლებიც რეალურად მოწყვეტილნი არიან საზოგადოებას, მოწყვეტილნი არიან თბილ სიტყვას, მოწყვეტილნი არიან სიკეთის ძალას და ის, რომ მათ დაიჯერონ, რომ ადამიანები მათზე ზრუნავენ, უმნიშვნელოვანესი საკითხია.
ლაშა დარბაიძე არ არის ტიპიური ბიზნესმენი. ბიზნესი ინგლისურად შეიძლება ქართულად საქმეთ ითარგმნება და ეს საქმე ლაშასთვის ფული შეונה არ არის. საქმე ლაშასთვის არის ქართული კულტურის გარდაგატანა. საქმე ლაშასთვის არის წარუმატებლისთვის გამხნევება და წარუმატებლის წარუმატებლად ქცევა. საქმე ლაშასთვის არის დაღლილი ადამიანისთვის ხელის გაწყობა. საქმე ლაშასთვის არის ხელჩაქანეულისთვის ხელის გაწყდენა. ეს ადამიანი 24 საათში 18 საათს კი არა მუშაობს, 18 საათში ამ ადამიანს აქვს 24 საათი იმისათვის, რომ ამ ქართულ დიასპორას, ქართულ საზოგადოებას, რომლებსაც თანადგომა ჭირდება, დაუზარალოდ ემსახუროს. მაკეტაზე ლაპარაკო აბობენ, თუ არ მუშაობ 16 საათს, მაშინ ფაქტურა წარმატებული არ ახარ. და რომ იყო წარმატებული, მინიმუმ 18 საათიანი სამუშაო დღე უნდა ქონდეს. ლაშა არის უაღრესად დადებითი ადამიანი, უაღრესად კეთილშობილი, არის ადამიანი, რომელიც ყოველთვის მზად არის და ყოველთვის ცდილობს, რომ დაეხმაროს სხვა ადამიანებს. იცით, რომ ნიუ-იორკში ყავს საკმაოდ დიდი დიასპორა. ეს დიასპორა არის საკმაოდ ახალი დიასპორა და გამომდინარე იქიდან, რომ ახალია, ბევრ ადამიანს უჭირს და არიან იმ პროცესში, რასაც ქვია ფეხის მოკიდების პროცესი. აქვთ უამრავი ყოფითი პრობლემა, ლეგალური პრობლემები, აქვთ სამუშაოს შოვნის პრობლემა, ენის ბარიერი და ასე შემდეგ და ლაშა არის ერთ-ერთი ის ადამიანი, რამდენიმე თიძე ჩამოსათვლელი ადამიანი გვყავს ჩვენ დიასპორაში ესეთი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ თავის თვისტომებს, ქართველებს, საქართველოდან ჩასულ ადამიანებს მაქსიმალურად ხელი შეუწყოს, რომ იქ ყოფა და ეს პირველი ნაბიჯები გაუადვილოს. ალბათ ეს არის ყველა ჩვენთაგანის ოცნება და მათ შორის ჩემიც. ერთ მუჭა შეკრული ქართული მოსახლეობა ამერიკაში. როცა თითოეულ ქართველს უხარია მის გვერდზე მდგომი ქართული წარმატება. The arms reach out to me. The eyes smile tenderly. Still in peaceful dreams. ყველაზე რთული პერიოდი არის ის, როცა ადამიანი მოკლებული ხარ და მოწყვეტილი ხარ საკუთარ ოჯახს. თუ შეიძლება ითქვას, თუ რატო ვიყავი მე წარმატებული, ამათ მხოლოდ იმიტომ, რომ ასეთი მხარდაჭერა მქონდა მე მათგან, ჩემი მეუღლისგან და ჩემი ქალიშვილებისგან. უდიდესი მადლობა მათ ამისთვის. No peace, no peace I find. Just an old sweet song. Georgia on my mind. Georgia, I said just an old sweet song keeps Georgia.